საქართველოს პრეზიდენტმა ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაციაში ტალინში ინტეგრაციაზე ტალინში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. საომე ზურაბიშვილთან ერთად დისკუსიის მონაწილეები იყვნენ ესტონეთის პრეზიდენტი და გერმანიის თავდაცვის მინისტრი. საომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ საქართველოს ევროპულ პერსპექტივაში ეჭვი არ ეპარება. ქრონიკის ჟურნალისტი ქეთევან ქარდავა დღესვე ევროინტეგრაციაზე ესტონეთის პრეზიდენტს ესაუბრა. საქართველოს პრეზიდენტმა ესტონეთში მისი პირველი ვიზიტი კონფერენციაში მონაწილეობით დაასრულა. სალომე ზურაბიშვილმა ისაუბრა ევროპული არჩევანის და გზის უნიკალურობაზე საქართველოსთვის, ძალიან ბევრ გამოწვევაზე, რომლის წინაშეც დგას ქვეყანა და მათგან ყველაზე რთული, როგორც პრეზიდენტმა განაცხადა, არის ოკუპაცია და ომის მძიმე შედეგებთან გამკლავება. აუცილებელია, რომ საქართველო ძალიან მალე მიიღონ ევროპის კულტურულ სივრცეში, იქ სადაც მისი ადგილია. საქართველო მზადაა გამარჯვებისთვის, აღნიშნა გამოსვლისას სალომე ზურაბიშვილმა. ჩვენი რესპონდენტი დღეს იყო ესტონეთის პრეზიდენტი კერსტი კალიულაიდის კითხვები ევროკავშირზე და ნატოზე დავუსვით. ესტონეთის პრეზიდენტის აზრით, ევროკავშირის კარი არამარტო თეორიულად, არამედ პრაქტიკულ დონეზეც ღია უნდა იყოს. მათ კი, ვისაც ევროპული ოჯახის წევრობა სურთ, სირთულების მიუხედავად რეფორმები არ უნდა შეწყვიტონ და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას, ანუ შესაძლებლობების ფანჯარას დაელოდონ. ესტონეთი ფიქრობს, რომ სახელმწიფოების კლუბი უნდა გაფართოვდეს და ამიტომ ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოს ევროპულ მისწრაფებას. დღესდღეობით ეს დებატების პოპულარული თემა არ არის. სხვადასხვა მიზეზი სახელდება. ზოგი ამბობს, რომ საქართველოს ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია და ამ თემაზე ჯერ არ უნდა ვიმსჯელოთ. ეს ჩემთვის მისაღები არ არის. თუ ჩვენ ამას დაუშვებთ, მაშინ ეს ხელს შეუშლის ორგანიზაციის გაფართოებას და ვერავინ გაწევრიანდება. ევროკავშირმა ქვეყნების დემოკრატიული და ეკონომიკური განვითარების მიხედვით უნდა მიიღონ გადაწყვეტილებები. თუ ევროკავშირის მოსახლეობა ეს ვარიანტი არ სურს, უნდა დავფიქრდეთ, რა არის ამ პარტნიორების მომავალი. კერსტი კალიულაიდი ბალტიისპირეთის ქვეყნების ლიდერებიდან პირველია, ვინც ყირიმის ანექსიის შემდეგ რუსეთში პუტინთან შესახვედრად ჩავიდა და იმ თემებზე ესაუბრა, რომლებზეც მათ რადიკალურად განსხვავებული პოზიციები აქვთ. ესტონეთის პრეზიდენტი ქართულ მხარეს სტრატეგიული მოთმინებისკენ და დიალოგის გაგრძელებისკენ მოუწოდებს. მე შეხვედრაზე ვიყავი მარტო და მეორე მხარეს ვლადიმერ პუტინთან ერთად იმყოფებოდა ორი მინისტრი. შეხვედრას ესწრებოდა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი სერგეი ლავროვი. უკრაინაზე და საქართველოზე ისაუბრობდა. რას ისაუბრებდა ლავროვი, თქვენ კარგად იცით, ვინაიდან ეს არაერთხელ მოგისმენიათ. არაფერი სიურპრიზი და მოულოდნელი არ ყოფილა. ამ ვითარებაში სტრატეგიული მოთმინება უკიდურესად მნიშვნელოვანია. როდესაც პარტნიორები გვეკითხებიან, თუ რა უნდა გავაკეთოთ, მე ხშირად ვამბობ: თუ არ ვიცით, რა გავაკეთოთ მეტი, მაშინ მოდით არაფერი გავაკეთოთ და გავაგრძელოთ იმის კეთება, რასაც ვაკეთებთ. სანქციები ადგილზიას ეწოლა, გრძელდება და ვნახოთ ისტორია საით წაგვიყვანს. უნდა გვქონდეს სტრატეგიული მოთმინება და განვაგრძოთ საუბარი. დიალოგი აუცილებელია. ესტონეთის პრეზიდენტი ამბობს, რომ რუსეთი საქართველოს ნატოში გაწევრიანებას ვერ დაბლოკავს. ეს გავლენა მოსკოვს არ აქვს და გადაწყვეტილებას ორგანიზაციაში ასპირანტის მიპატიჟების შესახებ ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წევრები კონსენსუსის საფუძველზე მიიღებენ. საქართველოს არ აქვს მაპი, მაგრამ აქვს არსებითი პაკეტი, სპეციალური პროგრამა, რომელიც ურთიერთობების გაღრმავების გარანტიაა. საქართველომ გააკეთა ძალიან ბევრი, რომ ნატოსთვის ღირებული პარტნიორი ყოფილიყო. საქართველოსა და ნატოს შორის ურთიერთობები მაღალ ნიშნულზეა. ამ ანალიზის თანახმად, საქართველო ნატოს წევრობასთან უფრო ახლოა, ვიდრე ევროკავშირში გაწევრიანებასთან. ნატოში გაწევრიანებაზე დღეს საქართველოს პრეზიდენტმა მის ესტონელ კოლეგასთან ერთად ტალიში კონფერენციაზე ისაუბრა. სალომე ზურაბიშვილმა თქვა, რომ საქართველო აუცილებლად უნდა დაუბრუნდეს ევროპაში მის ადგილს. ჩვენ გვაქვს ერთი საერთო მომავალი, რაც არის ჩვენი ერთადერთი ალტერნატივა და ერთადერთი პერსპექტივა. ეს მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი. მოსახლეობის 85% მხარს უჭერს ამგეს და ეს პრიორიტეტი არ შეიცვლება. ჩვენ ვართ ენთუზიასტები თქვენ საზღვრებთან. ჩვენ მზად ვართ შემოგიერთდეთ და ერთად მივაღწიოთ წარმატებას. დღეს საქართველოს პრეზიდენტი ესტონეთის პრემიერ-მინისტრად შეხვდა. სალომე ზურაბიშვილის მოწვევით იური რატასი 11-12 ივლისს ბათუმში დაგეგმილ კონფერენციას დაესწრება, რომელიც აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის იუბილეს ეძღვნება.